კვინტეტი ურმული 30 წლისაა. საიუბილეო თარიღზე დაგეგმილ კონცერტებსა და სამომავლო გეგმებზე სტუმრებთან ერთად, კვინტეტის წევრებთან ერთად ვისაუბრებთ. ეს სტუმრები გახლავთ დავით ქავთარაძე, კვინტეტ ურმულის ხელმძღვანელი და გელა ტაბაშიძე, კვინტეტის წევრი და გადაცემის ბოლოს კიდევ შემოგვერთდებიან ბატონი თამაზ მამალაძე, დავით ქავთარაძე, გელა ტაბაშიძე, დავით რატიანი და შალვა აბრამიშვილი. ეს არაჩვეულებრივი კვინტეტი კი ყველა ჩამოთვალე, არავინ არ გამოჩა, არაჩვეულებრივ მუსიკალურ ნომერსაც შემოგთავაზებენ. დიდი მადლობა მოგზანებისათვის და გილოცავთ, რა თქმა უნდა, 30 წლის იუბილეს ნამდვილად არ არის პატარა თარიღი, ასე ვთქვათ, 30 წელი მთელი ცხოვრება. როგორ აპირებთ, რომ აღნიშნოთ საიუბილეო თარიღი, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ? დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. 30 წელი მართლაც არ არის სახუმარო თარიღი. დე. წარმოიდგინეთ 30 წლის განმავლობაში რამდენი რამ მოხდა, რამდენი წარმატება, რამდენი იუმორი, რამდენი, რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცეები. აი ამ თარიღთან დაკავშირებით ჩვენ პრაქტიკულად საქართველოში ჩავატარეთ კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით რამოდენიმე კონცერტი და მადლობა სამინისტროს. ასევე გეგმავთ ქალაქ თბილისის მერის მხარდაჭერას. ჯერჯერობით პროექტია მხოლოდ და არ განხორციელებულა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ განხორციელდება. ასევე 23 ივლისს არდგენზე ურმულს დაეთმობა 1 საათი და სოლო კონცერტით წარდგებით მაყურებლის წინაშე. 5 აგვისტოს მივდივართ საფრანგეთში, შემდეგ გადავდივართ მალიორკაში და 21 აგვისტოს ვიქნებით გერმანიაში. 29 აგვისტოს დაბრუნდებით საქართველოში. აუცილებლად უნდა გკითხოთ, ვიდრე გავაგრძელებდეთ სამომავლო გეგმებზე საუბარს, დასული საუკუნის მიწურულს შეიქმნა ეს შესანიშნავი კვინტეტი. დღეს შეიძლება უკვე სახალისოდ გახსენდებოდეთ ის პერიოდი, დასული საუკუნის ბოლოს, უდენობა, უწყლობა, უსახსრობა, ყველაფერი, საშინელება და რთული პერიოდი. თუმცა დღეს უკვე შესაძლებელია ალბათ, რომ ხალისითაც კი გაიხსენოთ. როგორ შეიქმნა თქვენი კვინტეტი, ეს რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, და რა იყო მისი და რა არის დღესაც მისი მთავარი მიზანი, რატომაც უნდა არსებობდეს ეს კვინტეტი და იცნობდეს საზოგადოება? მართალია, 1993 წელს შეიქმნა კვინტეტი ურმული, მართლაც ძალიან ცუდ პერიოდში, მაგრამ ჩვენი მოვალეობა მაშინაც და ეხლაც არის ქართული ხალხური საკრავების პოპულარიზაცია, როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთის ბევრ ქვეყანაში. იშვიათად უნახავთ კოლექტივს, მუსიკალურ კოლექტივს, სადაც ინსტრუმენტები, ისეთი ინსტრუმენტები გამოიყენება და ისეთი სინთეზია და ისეთი შეხამება აი ამ სპექტრის ინსტრუმენტებისა, ალბათ პრაქტიკულად ვერსად ვერ ნახავთ, ხო? და მეორე არის ის, რომ ყველაფერზე უკრავს, ხუთი წევრი ვართ და რა საშუალებას გვაქვს, იმას ვიყენებთ ხოლმე აბსოლუტურად. და მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი, კვინტეტ ურმულს აქვს უკვე თავისი ხელწერა, თავისი მიმართულება, თავისი ჟღერადობა ჩამოყალიბებული და ეს ვიდეო დაღმინიშნა, რომ გამოსახეა 100 კოლექტივი რო დააყენო, ასე გამოარჩიო, რომ ეს არის კვინტეტი ურმული, კი. ჩვენი ნიშა გვაქვს, ასე ვთქვათ. გელა, როდიდან შემოუერთდით კვინტეტ ურმულს და როგორი იყო თქვენი დამოკიდებულება, სანამ კვინტეტს შემოუერთდება, ურმულს შემოუერთდებოდით? მე ვარ ურმულის ასაკის, წელს ვხდები 30 წლის. და ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა და პატივი, უკვე 10 წელია რაც მხვდა წილად. მე ვარ ბატონი დათორატიანის მოსწავლე, მე 7 კლასიდან გვერდიდან არ მოშორები ვარ და როცა გახდა საჭირო ჩვენი მეგობარი მუსიკოსი დათო ჯიმშიდაშვილი, რომელიც 20 წლის განმავლობაში უკრავდა ურმულში, მისგან, ასე ვთქვათ, არაპირდაპირი გზით მაქვს ნასწავლი, ფაქტობრივად მოსმენით ეს, რასაც უკრავდა. ყველასგან, რა თქმა უნდა, ის ახლა უკრაინაში არის, ცხოვრობს, ასე ვთქვათ, და ნუ 10 წელია უკვე რაც შემოვერთდი და ასეთი ინტენსიური გასტროლებით და კონცერტებით და პასუხისმგებლობით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამდენ წლიან კვინტეტთან ერთად გააგრძელო მუსიკალური გზა და კარიერა, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა თავისთავად. ამის ემოციები არასდროს არ გამინელდება რა, რაც პირველი დღიდან რაც მაქვს. ბატონო დავით, სამომავლო გეგმების შესახებ დაახლოებით ვისაუბრეთ უკვე წეგან.
რა ხდება როდესაც მიდიხართ საზღვარგარეთ? რას ნიშნავს ეს თქვენთვის და ასეთი ხუმრობაც არსებობს, მე მოსმენილი მაქვს თქვენს სხვა გადაცემაში სტუმრობისას, ურმული და როლინგ სტოუნზი, ეს ხუმრობა კი არა სინამდვილეც ასე არის, როლინგ სტოუნსთან ერთად თქვენ ხართ დღეს, რომლებიც კიდევ აგრძელებთ თქვენს პროფესიულ საქმიანობას. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის საზღვარგარეთ, რასაც ნიშნავს თქვენთვის საქართველოში და ქართველების წინაშე წარდგომა, ეს ყველასთვის ცნობილია. საზღვარგარეთ რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის კონცერტების ჩატარება და გააცნოთ ჩვენი ქვეყანა უცხოელებს? სხვათშორის უცხოელები გეუბნებიან, რომ თქვენ ხართ თქვენი ქვეყნის დესპანები. წარმოდგენას იქნიან ჩვენი კულტურით, ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენი საქციელით, ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენი დამოკიდებულებით, ურთიერთობით, რა თქმა უნდა. და ეს ხა ურმულს ძალიან ბევრი კონცერტები აქვს ჩატარებული, ალბათ სოლო კონცერტებზე მაქვს მესაუბარი, შერულზე არა. ალბათ 1500-2000 კონცერტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით, სადაც ჩვენ ინტენსიურად დავდივართ, ხო? თავიდან ჩამოყალიბებიდანვე დაიწყეთ თქვენ ფაქტობრივად საზღვარგარეთ მოღვაწეობა. კი, როგორ არის იცით, ჩვენ რო დაიწყეთ როგორც კვინტეტმა ურმულმა არსებობა, ჩვენ ყავდა გერმანელი მენეჯერი სუზანე ზაიფერტი, რომელიც ცხოვრობდა მიუნხენში და იგი გვიგეგმავდა ტურნეებს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. 3-4 თვე, ერთხელ 8 თვე ვერ ჩამოვედით საქართველოში, ისე გადაება ერთმანეთს კონცერტები. ისე რომ ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს ჩვენ უცხოელ მაყურებელთან, რა თქმა უნდა, ქართველებთანაც. ქართველებთან უფრო საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ ნუ უცხოელია და იმას უცხო მუსიკა და პოლიფონია და ესე საკრავები, კი, მოსწონს და ძალიან ტასას გვიკრავს და კი, მაგრამ ქართველი სხვანაირად, ქართველი ყური სხვანაირია, ქართველი სხვანაირად აფასებს ამ დამოკიდებულებას და აი ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ყოველთვის ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე რა. და დარწმუნებული ვარ კიდევაც, რომ იქნებით ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე და ხშირად გაახარებთ ჩვენს საზოგადოებას და უცხოელებსაც, რა თქმა უნდა, საზღვარგარეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები და რას შეგვისრულებთ ჩვენი გადაცემის ბოლოს, ესეც რომ მოახსენოთ მაგას. შევასრულებთ თუშური. თუშური ქვია, სადაც არის ლირიული ნაწილიც და საცეკვაო ნაწილიც, ბოლოს უკვე მხიარულად დავიშენებებით ერთმანეთს. დიდი სიამოვნებით დაგიწყოთ ჩვენ სცენას, შეუძლებთ თქვენს კოლეგებს. მე კი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენი გადაცემის სტუმრებს და კვინტეტ ურმულის წევრებს. დიდი სიამოვნებით თამაზ მამალაძე, დავით ქავთარაძე, გელა ტაბაშიძე, დავით რატიანი და შალვა აბრამაშვილი. ჩვენი სტუდიის სტუმრები და დარჩებიან ჩვენ სცენაზე. გეგი და შეთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. სოფია კუჭავა და გეგი ნემსიწვერძე ვიყავით თქვენთან ერთად საათნახევრის განმავლობაში. მშვიდობიან და წარმატებულ დღესდღისურებს და გიტოვებთ ამ შესანიშნავ კომპოზიციას.